ეკრანს ყველა კარგად ხედავთ, ყველასგან ჩანს? ძალიან კარგი. მიკროფონი საჭიროა თუ ისედაც ისმის ხმა? მე მგონი არ მინდა ხო მიკროფონი? აი ესე იყოს და თუ დამჭირდა მე გამოვიყენებ. მე ვარ მიხელიძე. თბილისის ველო მერი. ესეთი პოზიცია არსებობს. არის ერთი ორგანიზაცია ნიდერლანდებში, ხო იცით ეგ ქვეყანა ნიდერლანდები. და ამსტერდამში არის ერთი ორგანიზაცია, რომელსაც ქვია ველო მერების ქსელი. და აერთიანებს ძალიან ბევრ ქვეყანაში ველოსიპედის აქტივისტებს, რომლებსაც ქვიათ შემდეგ ველო მერები. მე ვარ თბილისის წარმომადგენელი და სექტემბრიდან, წინა წლის სექტემბრიდან ვარ ამ პოზიციაზე. და ველო მერი გავხდებოდი. მიმოგზაურია საქართველოში, ყველა რეგიონში და მას მერე ამ ველოსიპედს გავლილი აქვს 35917 კილომეტრი და წელს აქვს გავლილი 2923 კილომეტრი უკვე და იმედი მაქვს რომ კიდევ ბევრს გავივლით და აი აქ რუკაზე ჩანს წითლად სად ყოფილვარ, აი მაგალითად აი ესე რომ გამოყვები, აი აქეთ არის თურქეთი, ეს არის სომხეთი, აი აქ არის სომხეთის დედაქალაქი. რომელია სომხეთის დედაქალაქი? ხო? და აი აქ არის აზერბაიჯანის დედაქალაქი. ეგეც იცით რომელია? ბაქო. დიახ. როგორ მოდიხართ სკოლაში? ეგ მაინტერესებს. როცა ფეხით მოდიხართ, ან საზოგადოებრივი ტრანსპორტით, რაიმე ისეთი თუ გხვდებათ, რისით შეგშინებიათ? რაიმე ყოფილა ეგეთი? მითხარი? რა ქვია? შოთიკო, გისმენთ? სკოლის განმოსასვლელზე და რო დამიკონკრეტო ძალიან ზუსტად რა საფრთხეა? მანქანები. განმოსასვლელი არის ზებრა? ანუ განსაახლებელია და მანქანები არ გითმობენ ხოლმე. ძალიან სამწუხაროა, ძალიან ხშირად მესმის სხვა შორის ეს არის მე-9 სკოლა, რომელშიც ვატარებ შეხვედრას და ეხლა თქვენ რასაც ამბობთ, აი ზებრაზე რომ მანქანები არ გითმობენ, ძალიან ხშირად მესმის და ძალიან სამწუხაროა, რომ ჯერ კიდევ მოსაგვარებელია. ეს ფოტოები მაინტერესებს თქვენი აზრი, საქართველოშია გადაღებული თუ საზღვარგარეთ? საქართველოში ვინ ამბობს? ხო,ავლაბარი არცეთი არ არის, მაგრამ საქართველოა მართალი ხართ. რატომ მოვიტანე ეს ფოტოები? ეს ნიშნავს, რომ სადაც გაჩნდება შესაბამისი ინფრასტრუქტურა, შესაბამისი ქცევაც შეიძლება. ქალაქ ვუპერტალში, გერმანიაში ეს მატარებელი დადის ზემოთ. და რატომ მინდოდა რომ მეჩვენებინა ეს? მაგალითად, თბილისში ხო გვაქვს მეტრო. ეგეც ვერ გააკეთებდნენ ამ ქალაქში, იმიტომ რომ არის ესე მდინარე, ესეთი დაკლაკნილი და გადაწყვეტა მოიფიქრეს, რომ ამ ხეობაში, სადაც ეს ქალაქი მდებარეობს, აშენეს ესეთი ძალიან დიდი კონსტრუქცია და ეს მატარებელი ზემოთ დადის. უბრალოდ იმის საჩვენებლად არის, რომ ყველა ქალაქს თავისი გადაწყვეტა შეიძლება ჰქონდეს და აი თბილისის ცალკეულ უბნებზე ტრანსპორტირებაზე შეიძლება განხილვა როგორ შეიძლება მოეწყოს ისე, რომ ყველა მიმოძრაოს უსაფრთხოდ, მარტივად და კომფორტულად. მადლობა ყველას ჩართულობისთვის, მონაწილეობისთვის. ეხლა შეგიძლიათ სტიკერების და აი ამის ასახებად მოხვიდეთ, ხილად, რიგრიგობით ისე რომ მაგიდა არ გადავყირავთ. აი ესე. იმედი მაქვს ყველას გეყოფათ. სტიკერი ყველას რო დარჩეს, ხო, რამდენიმე არა იყოთ? არა. თითო რო აიღოთ, თითო რა ყველას არ ეყოფა. ნახვამდის, მადლობა ძალიან დიდი.
ბატონო. გამარჯობა. ჩემ განცხადებასთან დაკავშირებით ვიყავ, ვისი საკონტაქტოც მომეცით, რომ უნდა დავკავშირებოდი და ჩემს განცხადებაზე ჰქონდა რეაგირება, არ დაურეკავს და რა შეიძლება გავაკეთო? გვარი მითხარი თქვენ. მიხელიძე. გენერალურ ინსპექციაში თქვენი წერილი გადაგზავნე. და გენერალურ ინსპექციას უნდა დავუკავშირდე? დიახ. ამ წერილთან დაკავშირებით გენერალურ ინსპექციას უნდა დავკავშირო. ერთი დავწერე კრიმინალურში, ერთი დავწერე ამათთან იმაზე, შკოდა ლაინებზე და არ ვიცი. ეგ გააგზავნეს გენერალურში. შკოდა ლაინებზე. შკოდა ლაინებზე ძახის ხალხი. ავტობუსის. ალო. გამარჯობა, ჩემ განცხადებასთან დაკავშირებით ვიყავ, თქვენთან გადმოიგზავნა როგორც მითხრეს. გიორგი ჯუღელს დაწერია გეტყვით ნომერს. კი, 2-41-16-53. იცით? კი, ძალიან ბევრჯერ დავრეკე და არ პასუხობს. არ პასუხობს, შეფულებაში ხო არ არის. მაშინ 12-29-ზე დარეკეთ და გეტყვიან შეფულებაში არის, თუ რა ხდება, რატო არ პასუხობს. კარგი, დავრეკო, მადლობა. კაი, დავრეკოთ 2-41-12-29. ამის პირადი ცხოვრებით რომ ინტერესები უკვე შეფულებაშია თუ რაღაცა. სასაცილო. ბატონო. გამარჯობა. გამარჯობა. ჩემ განცხადებასთან დაკავშირებით ვრეკავდი გიორგი ჯუღელთან, რომელიც დაახლოებით 2 თვეა არ პასუხობს ტელეფონს და თქვენი გვარი? მიხელიძე. გასული გახავთ გიორგი ქალბატონო მარიამ და რეპორტი შესაძლებელი იქნება გადავცემდე. კი, ზუსტად ეგრემ პასუხობთ უკვე 2 თვეა მართლა და ანუ იქნებ, როცა იქნება, მაშინ დაარეკოს. შეიძლება რომ ნომერი ჩაინიშნოთ? გადავცემ აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა, ნახვამდის. ჯუღელმა რა უნდა მოაგვაროს ესე იგი? შკოდებმა რო აღარია რომ ბახლაინებში? მე მიწერია რომ ანუ განსაკუთრებით ზოგადად საშიშია, მაგრამ განსაკუთრებით სანაპიროს ველობით იქზე მანდისაც მაღალი სიჩქარეა და რომ მოდიხარ, აი გული გისკდება. იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა მჩვეულებად გადაგჭყლიტოს, ჩვეულებრივ მანქანა. მაგრამ ჩვეულებრივ მანქანები სარგან აჯანებებენ ძალიან ცოტა დადის და ეს შკოდა და პოლიცია და სამთავრობო მანქანები გისიგნალებენ ერთ ამბებში არიან რომ გაატარო. ანუ რატო უნდა გქონდეს შენ პრივილეგია, რადგან სახელმწიფო სამსახურში მუშაობ და რატო ანუ შენთვის არ გააკეთეს ეს, გააკეთეს ავტობუსისთვის, გააკეთეს ველოსიპედისთვის. ეს მეწერა მოკლედ. ხო და ამ თემაზე უნდა ველაპარაკო. ანუ გადაამისამართეს გიორგი ჯუღელთან. ანუ რეალურად ვინც დადის მაგ ხაზოლში, მათ მიმართავ? ხო.
ახლა ძირითადად ვიჭედებით ხოლმე ფინანსურ საკითხებში. და 4-შიც ვერ ჩაატარებთ, ხო? 4-ში ხო ისე გაქვია. კი ჩვენ ის ხო აქ, მაგრამ აქ იქნებოდით სოლფას. ხო, ეგ გასაგებია ხო, მაგრამ ეს ველოსიპედი დღეს ერთია. ჩვენ 3 დღე, 4 დღე ვატარებთ ღონისძიებებს. ხო. ველოსიპედის დღესადაც. 4-ში რო გავაკეთოთ, აბა რა ვიცი, როგორ გავაკეთოთ. 3-4. არა, კი მე ჩვენ ვატარებთ პირველში იმ სკოლაში, მარიკას სკოლაში შეჯიბრებას, 2-ში თბილისის გენგეგმის, ველო გენგეგმის პრეზენტაცია რო არის ბიბლიოთეკაში, 3-ში ეს მსვლელობა არის და 4-ში გვაქვს ის გამოფენა და ორგანიზაციების რაღაცა თამაშები, ველო თამაშები, რაღაც ანახაობრივი მხარე და ასე შემდეგ. ხო, რომელზე იწყებს მსვლელობას? პირველზე იწყება. პირველზე იწყება. ხო და პირველამდე მოვიყვან და ველოსიპედებს 12 წელს შეიკრიბებით დაუშვათ. ხო? მე კი, მაგრამ ისინი პირველზე მოვლენ. ხო, ეგ ვიღაცა ხო იქნება ისეთი, რომ არ ყურადღება მიეცეს ველოსიპედებს და რომ მოვლენ დაასხდებიან რა. და ეხლა ესენი ანუ შენ თვითონ არ აპირებ, ხო? ანუ ვერ იქნები, ესე გამოდის. რა ვიცი, ხა მე მაგიტოვოთ ეხლა რაღაც ისე ვთნათ, რომ ერთად გავიაროთ რაღაცა მივახციოთ რაღაცა შეთანხმებას ისე რომ რა მინდა ის მოხმარება რაში მინდა რომ მე ხლა ჩემი სკოლით მაგას ვერ შევძლებ რა იქ ველოსიპედი გინდა იქ მოხმარება ფედერაციისგან? საწყის ეტაპზე ხო ჩვენ მქონდა საუბარი თაწყან რუსლანი რომ სანამ დაიღუპებოდა ჩვენ ერთად გავიარეთ ყველაფერი და ამან დააყენა კიდე საკითხი და გვარდებოდა 10 ველოსიპედი რომ ეყიდათ და მე რა მოხდა? ტრანსპორტით რაღაცა მე რუსლანი დაიღუპა და ექსაკმეთ წავიდა უკან და მე აღარ მოიგო ვერაფერი და დღევანდელ სიტუაციაში არა მარტო მცხეთაში არამედ თბილისშიც რა გოგონათა სპორტი არის ძალიან უკან დახევული გაგებით რომ ყველაფერი არის ბიჭებისთვის ეხლა ჩართულა მოხდა აი ძიუდო იქ რაღაცები მაგრამ უნიშნულო რა სათამაშო კიდე რაღაცა ჩვენთანაც მაგალითად ერთი ჯგუფი მყავს მე გოგონებისა ფრენბუდის ჯგუფი მყავს ახლა კარი რომ ფედერაცია გადმოვიდა იქ და რაღაცა დახმარება შემპირდა რომ ცოტა შესანახად რთულია გუნდი რომ გააკეთო ვერმა წავიდეს ამბობ რაღაცა და ველოსიპედი ერთი გინდა რომ ველოსიპედები კონდეს რაღაცა და მე უკვე ეს 3 წელიწადი 4 წელიწადი შენ არაფერი არ გჭირდება ამ კუთხით რომ ველოსიპედი რო გექნება და საბურავი და კამერა გექნება იქ უნიშნულო თქვა რომ ის რაღაცა უკვე კაპიკებია რა სიტუაცია თქვა იმასთან დაკავშირებით რომ შენ ეს ინვენტარი თუ არ გახვალ თავი მაგრამ თავიდან გინდა ერთი 10 ველოსიპედი გინდა საბურავი რაღაცა გინდა სადღაც მანქანა იმდენად თავიდან პირველი წელს ვარ მე უკვე გინდა მანქანა რომ დიო რა ჩემი აზრი ხარ არის ამათ სულობნები მოსვან გოგოები ზოგადად ხარ შედეგის მალე შედეგი უფრო მალე იქნება უფრო ლოგიკური და რეალურია რა აქ ძალიან ბევრი ნაგავი ეყარა, ეს გადაყარეს, ეხლა ძალიან ცოტა ხნის. სავსე იყო ნაგვით აქაურო. არაფერი არ ტარდება და როგორ გროვდება ნაგავი, არ ვიცი ოღონდ. შარშან ტვინი გავუბურღეთ, მერია შევხვდით ვიღაცებს ესენი რო ყურადღებას არ გვაქცევდნენ, იმათ დაიბარეს, მე იქ მოვიდნენ შეხვედრაზე, რომ ჩაგვეტარებინა გოგოების შეჯიბრება და შარშან ორი შეჯიბრება ჩავატარეთ გოგოების სამთო. რომლისთვისაც რავი რამდენი ვიწვალი და მონაწილეობა ვერ მივიღე, იმიტომ რომ ის იყო მანქანა დავეჯახა მაგ პერიოდში, მაგრამ სამაგიეროდ რა 30-მდე გოგო მიიღო მონაწილეობა, იქ ლისზე ჩატარდა ორივეჯერ და ძალიან კაი ღონისძიება იყო ორივეჯერს. ხო და ანუ არ ცდილობენ რომ რაღაც ტელევიზიები მოვიდნენ, რაღაცები მოხდეს. ბიუჯეტიდან რაღაც ხო ეკუთვნით, ანუ რაღაც დაფინანსება ხო აქვთ. და ხელფას იღებენ და ჩვენ აი იმდენჯერ გვაქვს ნაჩხუბარი ამათთან, რა ვიცი. ეხა ყველაზე კაი ურთიერთობა გვაქვს, რაც კი გქონია, იმიტომ რომ რაღაცას მივაღწიეთ რა, ანუ ჯერ ველოსიპედები არ აყავთ გოგოებს და შემდეგ, მაგრამ რაღაცა მაინც სუთავიდან როგორ დაიწყო ეს ყველაფერი იმით, რომ ანუ აცხადებდნენ მიღებას ველოსპორტზე, ოღონდ მარტო ბიჭების და რო ვეკითხებოდით რატო მარტო ბიჭების, ამბობდნენ რომ ისა შესაბამისი პირობები არ აქვთ, რომ გოგოებიც ავარჯიშონ. ამ ამბებს რო ვერ ყვეოდი და კიდე რაღაცებს რომ ვიყვებოდნენ, მაგ დროს აღმოჩნდა რომ
ვარჯიშის დროს ლაგოდეხისკენ რო ავარჯიშებდნენ ბავშვებს, ერთი ბავშვი დაიღუპათ, იმიტომ რომ მანქანა დაეჯახა და იგივე შემთხვევებია. შარშან მე რო ავარია მომივიდა. სადღაც ერთი კვირის შუალედში, აქ არის ახლა ის მწვრთნელი, ბავშვები ყავდა. იქ ავარჯიშებდა გორისკენ გზაზე და მანქანა დაეჯახათ სამივეს, ის ველოსიპედები დაიჭყლით და კიდე კაი ბავშვები გადარჩა და ეს კაცი ვერ დადიოდა რამდენიმე თვე, ეხლა ძლივს დადის კოჭლობით. სკუტერით მიყვებოდა, მიასრისა სკუტერი და ველოები მიმანქანა. აი, უბედურება ხდება ჩვეულებრივად, ანუ საგზადკეცილო ის ადგილი არ არის, რომ ივარჯიშოს ხალხმა, უსაფრთხოა, რომ ბავშვი არ დაგიღუპოს ვარჯიშს. აი, საშინელება, არაფერში არ წერია ეს. დღეს ის გოგო რომ მოკლეს რუსთავის გზატკეცილზე. ერთმა ვიღაცამ დამირეკა ჩვენ ტურებზე მის დადის, უჩავარ მართ უგახსოვა, რომ როგორ გამიხარდა, რომ ყურმილი აიღო ვიღაც გოგო მოკლეს რუსთავის გზატკეცილზე. შენ ხო არ იყავიო, ვფიქრობდიო და გული გამისკდაო სანამ დავრეკავ, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს, ხა მე ვიქნებ და სხვა იქნება, ადამიანს დაეჯახა ესე ველოსიპედით მინდოდა და ანუ არ არის უსაფრთხო გზა არსად რა და არ ვიცი, თან ძალიან დაგვრცინიან ხოლმე, ანუ ეგეთ რაღაცას რო ვიძახით, რომ აი მაგალითად რაღაც ქალაქთა შორისი გზა რო კეთდება, იქ რო პლუს სადღაც 3 მეტრში იქეთ ველოსიპედის გზა გააკეთო, დაჯდება აი ძალიან მინიმალური თანხა, რომ ამ ავტობანთან ეგეც იყოს. მაგრამ ჩვეულებრივად ჩვენ ველოსიპედის ჯგუფში დაგვრცინეს, სად დადის მაგდენ ველოსიპედი, რომ გზა ჭირდებოდესო. ანუ თქვათ თუ 20 ადამიანი დადის, უნდა მოკლა გზაში თითო წელს, ანუ ვერ ხვდები მაგ ლოგიკას, რაოდენობასთან რამდენადაა მიმული და ჯერ ერთი რუსთავში და მცხეთაში ძალიან ბევრი ხალხი დადის ველოთი. პირადად ვიცნობ, ძალიან ბევრი დადის აქეთაც, იქეთაც და იყენებენ ამ ავტობანს. სხვა გზა არ არის. ჯერ ერთი აღმართი არ არის, საერთოდ არც გზაზე, არც რუსთავში, არც აქეთ. სულ აღმართებს რო იშველიებენ. ჩვეულებრივად ივლის ეს ხალხი, ისედაც დადიან და მით უმეტეს ივლიან. წელს კიდე ქარელში დაეჯახა ერთ ბავშვს, ვინც ველოთ მიდიოდა მანქანა. ქარელში, ქარლის გზაზე. კიდე რამდენიმე შემთხვევა იყო, ანუ პოლიციასაც შევხვდით ამაზე, მეთქი რაღაცა ავარიების სტატისტიკაზე გვაინტერესებს, მეთქი ზუსტად რო ჩაინიშნოთ რა წერტილებში ხდება, რომ მერი ანალიზი გავაკეთოთ თქო და ანუ მაღალი სტატისტიკა არ გვაქვს ველოსიპედის ავარიებისო და არ ვფიქრობთ, რომ ეგ მნიშვნელოვანი მომენტიაო და ძალიან გავბრაზდი, რომ ეგ დახურული შეხვედრა იყო და ანუ ტელეფონით ჩამომართვეს რა მაგ შეხვედრამდე, თორე აი ეგეთ რაღაცას რო ამბობს, რომ ანუ იცი მაღალი სტატისტიკა არ გვაქვს ველო ავარიების და ანუ არ არის ეს მნიშვნელოვანი. ანუ 1-2 კაცი მოკდეს რა, ანუ ესეთი ამბავი.
აი აქ შეიძლება დაწერა. მესამე საჯარო სკოლის ირგვლივ არსად არის სეფორა გადასასვლელი მდგომარეობა და
დაამატოთ. დაამატოთ მზის მონიშნები. ზებრა ნაგასასვლელი. ეს არის 13. ათაბრუსო დავწერე პოლიციაში განცხადება, ჯერ კიდე არ დამკავშირებია ის კაცი. აი ეხა ნახე. შეხედე. ესენი უბრალოდ აქ იდგნენ და ნახე. ძალიან საზღვრად იგნებოდნენ. აქ ეს მძღოლი აი აქ ველობილი გზა იდგა და აი სრულად ქონდა დაკავებული. მე რო გამოვიარო, იძულებული ვარ რომ საპირისპიროზე მანქანების მხარეს გადავიდე, რაც არის აი ძალიან საფრთხე შემთხვევა. ხო გესმის? ხო და ამ შემთხვევაში 4-ჯერ რო ვრეკავ 112-ში და მეუბნებიან რომ მძღოლს გააყვანინებენ, ჩემთვის არ არის ეგ ეფექტური. რო გადაიყვანს, ეგ არ არის გამოსავალი. მე მინდა რომ გაიგოს, რომ აქ არ უნდა დააყენოს. ასევე უნდა იცოდენ ამის თანამშრომლებმაც, რომ იქ კი არ დააყენონ თავის მომხმარებლები, თავისთვის სივრცე ქონდეთ. სად უნდა ქონდეთ ეგ სივრცე, ჩემი საქმე აღარ არის. ხო, ეს კიდე მოხალხეების თხოვნა დააბრუნებინა. და თქვენ რომ მერიას მიმართავთ, თქვენი აზრით და მე რო ერთი ადამიანი მიმართავ, ერთი და იგივე ხო არ არის? ნახე მარიამ, მეც ისევე მაშინ თქვენც მიმართეთ და მეც მიმართავ. მომისმინე რას გეუბნები? მეც ისევე უნდა მიმართო, როგორც მოქალაქე. ხო. და თქვენც ისევე უნდა მიმართოთ. ჩვენ ესე არა გვაქვს ისე რომ ოფიციალურად ან მესმის თქვენ მესმის ეგ გავიგე. გავიგე. გიგა შეყილაძე, ესე უნდა მიმართო მეც მერიას, როგორც ფერბძანები მარიამ მიხელიძის. ძალიან კარგი იქნება თუ მიმართავთ თქვენც. არა ამ ჯარიმებმა ძალიან იმას ისე განშრომლობილი კი გააკეთეს. აი პარკინგი იყო თავიდან ჩვეულებრივი. ახლა მართლა აღარ აჩერებენ. ერთი ტაქსები არის. მეტროსთან აზრი არა. ხა გარდამავალ პერიოდში. მეტროსთან ჯერ ბოლომდე არ არის. პატარა მონაკვეთა. უკვე სხვა პერიოდი ყველა ქვეყანამ გაიარა და ჩვენ ეხლა გავდივართ ასე რომ მე ხო სკოლაში ვატარებდი შეხვედრებს და ერთ-ერთ სკოლაში ბავშვმა მითხრა რომ ისა ძალიან ისე სიხარულით რა ძალიან საყვარელი ბავშვები იყვნენ და მე და მამას რომ უყავა რომ დილითა ისა ყველაფერს ვარ ღვევთო ყველა წესს რო გვეჩქარებაო სკოლაში მოვდივარ და თანამდებობის პირია და არავინ არ საერთყესო მეთქი ძალიან უხერხულია და სხვა ბავშვებს უთხრეს რომ ანუ ძალიან ეხავს ეგრე და ესე ну მაგასაც ეშვება 90-იანებში დრო დაინგრა საბჭოთა კავშირი პირველი ლიმუზინი რო ჩამოიყვანა ვიღაცა მარკო პოლოსთან რუსთაველზე ეყენა მესამე ზოლში ფულის გასაკეთებლად რა და მარკო პოლოსთან დააპარკინგა მესამე ზოლში გაჩერებული ყავდა ჩაკეტილი და შესულიყო ფულაო და ხონდა დავიწყოთ ჩვენ აქ ქვეყანამაც ხონდა ვიფიქროთ ეკოლოგიაზე მართლა და გაუმჯობესებაზე რა და ანუ თითოეულ ჩვენთაგანი მართლა რაღაცა თითოეულ ჩვენთაგანის უკან კიდე ვიღაცა დგას ვინც კიდე ველოსიპედი იყიდა და ის დადის იმის უკან და ანუ დომინოს პრინციპი 5 წლის წინ ხო თუ 5 ადამიანი დადიოდა დღეს 500 ადამიანი დადის და ეს უკვე მიღწევა არის ერთმა ველო მაღაზიამ მითხრა ის რამდენს ფიქრობთ რომ უთხარი მეთქი ალბათ მაქსიმუმ 500 შეგროვდეს აი ძალიან მაქსიმუმ თქო და
ისო 3000-ზე მაინც უნდა ფიქრობდეთ, 3000 ველოსიპედი საერთოდ ლაიფციგში ხარ გონია 3000 ველოსიპედი ვაფშე არის ჯერ კი, როგორ არა. ველოსიპედები იყიდება გიჟებით. ანუ ველოსიპედები იყიდება როგორ იცი, აი ესე ყველა მაღაზიიდან, უბრალოდ სადმიდის ეს ხალხი მერე მაინტერესებს. რაღაცა მარშრუტების გაჩერება როა პირობითად მან დრო შევკრიბოთ ხალხი. ან რა შეხედვით გამოკეთებია. კლასში რა გაქვს შეკრების ადგილი? მაკდონალდსის პარკინგი. ეგ ის არის ხო მეტროსთან ახლოს რა შედარება. შენ უბრალოდ მანამდე იმდენად უნდა იცადო რომ ისეთი მარშრუტი შეიმუშაო ოპტიმალური რომ არატარო ძალიან ისეთ აი ხიდების ადგილი მაგალითად ძალიან სახიფათოა. მან უნდა კარგად მოიფიქრო წინასწარ სად გადაკვეთო გზა, როგორ გამოიყვანო მეორე მხარეს და არანაირი სხვა პასუხისმგებლობა არ გექნება. მაგიტომ ვიზახით რომ ანუ სრულწლოვანი ხალხზე ალაპარაკი და არა ვიღაცებზე ვინც ვერ გააკონტროლებს რა და იქაც დავწერთ რომ ანუ ინსტრუქტორს თუ არ დაემორჩილებს დავიწადი შენ გზაზე რა ანუ წესით ხო გამოკიდებულობა, რომელსაც დღეს ვზეიმობთ, სახელმწიფოსგან საკუთარი მოქალაქეების დასვასაც გულისხმობს. სახელმწიფოებრივი მობა ისაა, როცა ქვეყანა წესებით და კანონებით იმართება. ესაა სახელმწიფო მიდგომა, რომელიც ყველაზე უნდა ვრცელდებოდეს. ჩვენმა წინაპრებმა დიპლომატია, დაბალანსებული პოლიტიკა და სიკვდილეც კარგად იცოდა. კონსტიტუციაში ევროპა ჩაწერა. მის ამოედანზე ნახეთ ავტობუსის გაჩერება. აი მან როგორ რა სიჩქარით უნდა მოძებნო რომ დაეჭავო რა. ტიპმა ტაბლო და ავტობუსის გაჩერება ერთიანად გაიგო. ავარია, როდის? არავინ არ მოგმატებია ხო? ჩვენთან ერთად არის ნიკოლა ისევ 5 წლის. Please write slowly because we have a participant who is 5 years old. მოიცა? აჰა. ეხა ხილად გადავიდეთ. აი იქეთ მარჯვნივ მივდივართ. ეხა ამას უნდა შემოვუაროთ. ამო? აქეთ წადი, აქეთ წადი.
Bravo.